საქართველოს 5 მოქალაქე ცხინვალის იზოლატორიდან გათავისუფლდება. რამდენიმე ოჯახი კი, რომელთა სახლები ოკუპაციის ხასთან ახლოს მდებარეობს, შინ დაბრუნებას შეძლებენ. ასეთ შეთანხმებას მიაღწიეს ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების ფარგლებში რიგით 23 შეხვედრაზე. შეხვედრაზე ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე სოფლებში ფერმერთა უსაფრთხოებისა და ახალგორის რაიონში განაღვის საკითხების განიხილეს. Nu știu la unde s-a asigurat informația, are și strom, ce înșa cu birnerom, hulta ca ebuls, macioris, otchme, džungjules, sačkeris, holes, romul, džungjules, sa clubul care boi din sanctuarul teritoriu, zic, dacă e de vreo tada mie, strom, se erucica da vida, te dam si sa aplauze, sa aplauze, sa aplauze, sa aplauze, sa aplauze, am hulta da mie, sa aplauze, sa aplauze, hual, tris, bolonde, rasa čuen, rasa cu rulem, eu sa nu bit. Am scăzut că nu credeți că vitele bărbați ar să obțină această situație rusilului. Alții am dorit să aibă trei să trăiască în diverse moșturi, trei să cadă de sârșul vostru, pentru că trebuie să aibă obiectiv să vede situația cu obiectiv să aibă trei moșturi, să aibă două de diodă. Tunța am albat am dorit cu vreodată de bă. Ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა იყო. Მოხარული ვარ, რომ ბოლო პერიოდში ჰუმანიტარულ საკითხებზე მხარეები უფრო ხშირად აღწევენ შეთანხმებას. Უახლოეს დღეებში მოხდება 5 დაკავებული ქართველის გათავისუფლება. Აუცილებელია შეხვედრები გაგრძელდეს დიალოგის ფორმატში, რადგან ეს არის როგორც ქართული, ასევე ოსური მოსახლეობის პრობლემების გადაჭრის გზა. Ქართული მხრიდან შეხვედრას შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი შოთა უტიაშვილი ესწრებოდა. Მერაბ ჩიგოევის გენპროკურორად გადასვლის შემდეგ ცხინვალის წარმომადგენლის ადგილი ოფიციალურად ჯერ არავის დაუკავებია. დღევანდელ შეხვედრას ცხინვალის დროებითი წარმომადგენელი რობერტ გაზაევი ესწრებოდა. Მორიგი შეხვედრა ერგნეთში 21 ივნისს გაიმართება.